Ai am ponze, hom, cerchi de romarari, scadați orului bolum de sacartlostan, dacă au și rebiti medi. Ce izleba, ai tu un citrum sceptegurat, ca în zgobul, hom, ai am proces. Mai ce izleba, mohte să ai mei seti, rogor picrupt, cu un rat, tekem bram de miguans, armate bulțertil, tanan, ca candidatis status, tan. Ce izleba, stira mohte. Să rămâșu de obicei, numai după cum ați văzut, este David, pe care nici aici trăiesc, pentru că nici șase valis. Pirueli na cei lidan, rom, să cartolos de pacto cheli supleba, jerki de mainz, asta tu este formalurat, proda salur na bicep strgaus, am să cate pse hrta derti mizezit, ara imitom romisini proda salur biarian, ara imitom romisini rusul politica sa ratare ben sa cartolos și ara imitom romisini ahla realurat. Ucraina și ruset da savleti som și arian ruseti sfare, sara pe dimitom, Rom sakartveloshi, damoukidebelobis moupovebis dghidan, sabedniyerot, jer-jerobit ver mokherkhda, rom romelime politikurma dzalam legitimatsia sheinarchunos ghiat prorusuli politikis deklarirebisas. Amiton mat es prodasavluri kursi, gatskhadebuli prodasavluri kursi, ჭირდებათ თავიანთი ლეგიტიმაციისთვის. Სხვანაირად ისინი უბრალოდ ისინი ამ განაცხადით მოვიდნენ ხელისუფლებაში, ისინი აპელირებენ რომ დემოკრატიული ძალა, დემოკრატიულად არჩეული ძალა სწორედ იმიტომ, რომ იმ განაცხადების ერთგულიანენ, რომელიც ქართულმა ხალხმა კონსტიტუციაში ჩაწერა. Ფაქტობრივად მათი ამოცანები დღიდან ხელისუფლებაში მოსვლის ადამიანებში ღრმა თუ არ დარწმუნებული იყო იმ თავითვე რუსული პოლიტიკის საქართველოსში გატარება და თუ აქამდე კიდევ მოქალაქეებს და დასავლეთს ჩვენ პარტნიორებს კითხვები ქონდათ ყველაზე გვიან 24 თებერვლის შემდეგ ეს კითხვები აღარ არსებობს აღარც მოქალაქეებში არსებობს საბედნიეროდ აღარც დასავლეთში აღარ არსებობს იმიტომ რომ იქაც ქართული ოცნების ხელისუფლების მიმართ დიაგნოზი დასმულია რომ ეს ხელისუფლება რუსეთსა და დასავლეთს შორის ომში და ეს არის ფრონტის ხაზი ცხელი ახლა არის უკრაინაში ამ წუთას არა ცხელი მაგრამ საქართველოში გადის იგივე ფრონტის ხაზი საქართველოს ტერიტორიები მხოლოდ იმიტომ არის ოკუპირებული რომ ჩვენ დასავლური კურსი ავირჩიეთ მხოლოდ იმიტომ არის საქართველოში რუსული ჯარი არალეგიტიმურად წარმოდგენილი რომ ჩვენ ვერ შევძლოთ ჩვენი დასავლური მისწრაფებების განხორციელება ეს Am დასკვნამდე მისულია საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილიც და მისული არიან ჩვენი პარტნიორებიც. Უბრალოდ ერთი ხელის მოსმით ამ სტრატეგიული პარტნიორობის ჩაჭრა არ ხდება, საბედნიეროდ არ ხდება, იმიტომ რომ დასავლეთს გარდა იმისა, რომ დიდი რესურსები ჩადებული საქართველოს დემოკრატიულ განვითარებაში, გარდა იმისა, რომ მას რეგიონის მიმართ განსაკუთრებული ინტერესები აქვს და განსაკუთრებული ინტერესები აქვს საქართველოს მიმართ რეგიონში ყველა ფაქტორის გათვალისწინებით, მათ შორის აზერბაიჯანის, თურქეთის გაძლიერების ფონზე. ჯერ კიდევ ებღაუჭება იმას, რასაც თქვენ ამბობთ, რომ შეიძლება პატარა შანსები კიდევ არსებობს. Rasa პირველია მე იმეც ვიტოვე რომ ეს შანსები არსებობს მხოლოდ იმიტომ რომ რუსეთი რეგიონში სუსტდება მხოლოდ იმიტომ რომ უკრაინა რუსეთს გააძევებს თავის რეგიონიდან მხოლოდ იმიტომ რომ ამას ჩაებმებიან ისეთი ქვეყნები როგორიც არის მოლდოვა მხოლოდ იმიტომ რომ ახლა ჩანს რომ აზერბაიჯანის ქმედებები პირდაპირ მიმართულია იმისკენ რომ რუსეთი გაძევდეს რეგიონიდან ეს იქნება გზა და შესაძლებლობის ის ფანჯარა ბევრი რისკებთან ერთად ცხადია რომელსაც შეიძლება რომ საქართველოს ჩაებას ის რომ ღარიბაშვილი დასავლეთში შეხვედრებს მართავს, ის რომ აქ ალაგ-ალაგ ხან ტორტი გაიჭრება და ხან რაღაც ევროკავშირისკენ გზავნილები შიგადაში ხელისუფლების სახელით კეთდება, არაფერს არნიშნავს და არნიშნავს მათ შორის ძალიან ცხადად იმის გათვალისწინებით, რომ ეს 12 პუნქტიანი გეგმა, ეს გადაღებული გეგმა, ამის შემოთავაზების საჭიროება ხომ საერთოდ არ იქნებოდა, იმიტომ რომ ხელისუფლება, რომელსაც პროდასავლური კურსი არჩეული აქვს, ის ისედაც ნაბიჯ-ნაბიჯ მე მესმის, რომ დემოკრატია ერთი დღიდან მეორეზე არ იქნება, შეიძლება არ იქნება არც 10 წელიწადში. მაგრამ ტენდენცია ხომ უნდა იყოს, რომ შენ ანვითარებს შენი ქვეყნის დემოკრატიას, შენ თუ გინდა დასავლურ სტრუქტურებში ინტეგრაცია, იცი რომ მათთან მათ ენაზე უნდა ისაუბრო და ეს საუბრის ერთადერთი ენა არის დემოკრატიული ენა. Ან შენ ინტერესში იმ თავითვე შედის, შენ თუ რეალურად დასავლური მისწრაფების ერთგული ხარ, შენ ინტერესში შედის, რომ კონდეს დამოუკიდებელი მედია, დამოუკიდებელი სასამართლო, რომ კონდეს მოქალაქის უფლებები დაცული და ხელშეუხებელი. Შენს ინტერესში შედის, რომ ჟურნალისტებს ქუჩაში არ ხოცავდე, შენს ინტერესში შედის, რომ არაძლიერებდე რადიკალურ დაჯგუფებებს, შენს ინტერესში შედის, რომ არამცო არაძლიერებდე, არამედ მათ აფინანსებდე, ხელს უწყობდე და ისინი მოქმედებდნენ შენი სახელით, შენს ინტერესში შედის, რომ
შენივე წიაღშიშობილი პოლიტიკოსები დასავლეთ არ აგინებდნენ. Შენს ინტერესში შედის რომ უკრაინის ერთგული იყოს, რომ კორუფცია არ იყოს, დემოკრატია არ იყოს, ოლიგარქია არ იყოს და ასე. Ანუ ამ 12 პუნქტში წერია ის, რასაც საერთოდ არავინ არ დაგვიწერდა ამის პოლიტიკური ნება ხელისუფლების ხელში რომ არსებობდეს. დღევანდელ მოქმედი ხელისუფლების პირობებში ამის შესრულების პოლიტიკური ნება რომ არსებობდეს, იმ თავითვე ვიდგებოდით ჩვენ ამ გზაზე, ხო? ახსრულების პერსპექტივა ამ 12 პუნქტის რომ არ ჩანს ახლა ამ წერტილიდან ერთია, მაგრამ ჩვენ ვიცით რომ არ ჭირდება ბევრი დრო პოლიტიკური ნების გაცხადებას და შემდეგ იქიდანაც პასუხს, ხო? აი რა უნდა მოხდეს, ეს სანქციები არის თუ არა ის ბერკეტი, რომელიც შეიძლება აღმოჩნდეს სწორედ აი აქ სასარგებლო ჩვენთვის საქართველოს ხალხისთვის, თუ არის კიდევ რამე სხვა? რეალურად მართლაც მხოლოდ პოლიტიკური ნების დეკლარაცია საკმარისი, იმიტომ რომ არც უკრაინაში და არც მოლდოვაში არ არის ამ 12 პუნქტის პირობების სრულად შესრულებული კორუფცია, იქაც არ არის სასამართლო დამოუკიდებელი, იქაც ახლო არ არის კონსოლიდირებულ დემოკრატიას, რასაც ჩვენ ვეძახით, ახლო არ არის იქ სახელმწიფო ინსტიტუტები ამასთან. მაგრამ იმიტომ, რომ მათ ყავთ სუვერენული ხელისუფლება, რომელსაც ეს განაცხადი დეკლარირებული აქვს და ტენდენცია სახეზია, იმიტომ არის, რომ მაგალითად საქართველოსგან განსხვავებით, რომელიც ბევრი ნახტომით წინ იყო უკრაინაზეც და მით უმეტეს მოლდოვაზეც, ახლა აღმოჩნდა რაღაც მაჩენჩალა პოზიციაში, როდესაც ყველა სახელმწიფომ მას გაასწრო, ვინც უბრალოდ აი ეს ნება დააფიქსირა. ამ ნების არარსებობის პირობებში მე ვერ ვხედავ შესაძლებლობას, რომ ჩვენ აქ რამე გარღვევა ვიქონიოთ, ვერც შარნიშელის გეგმის შესრულების პერსპექტივას ვერ ვხედავ, ვერც იმის პერსპექტივას ვერ ვხედავ, რომ ჩვენ შესაძლებლობა მოგვეცემა შემდგომ ეტაპზე გადავიდეთ ევროკავშირთან ასოცირებით. ისტორიულად წამყვანი ფუნქცია ჰქონდა ამ სტრატეგიულ სამეულში, უფრო მეტიც ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობაში თურქეთთანაც. სწორედ იმიტომ, რომ ბევრ ამეში გამაერთიანებლები ვიყავით, ბევრ ამეში მედიატორები შეიძლებოდა ყოფილიყავი და ბევრ ამეში იმიტომ, რომ უბრალოდ ჩვენზე გადიოდა ამ ქვეყნების სტრატეგიული ინტერესები. ახლა სიტუაცია იცვლება, იმიტომ რომ ამ ფონზე აშკარაა, რომ აზერბაიჯანი იყენებს ამ მომენტს, როდესაც რუსეთი არის თავისი სისუსტის ალბათ ისტორიულ ნიშნულზე, ხო? ბოლო 30 წლის მანძილზე ჩვენ რუსეთი ასეთი სუსტი არ გვახსოვს. კუხოს შეთანხმების ფარგლებში სომხეთი მას მიმართავს დახმარებისთვის, მაშინ როდესაც იქ განლაგებულია რუსული სამშვიდობო ძალები. ჩვენ გვახსოვს, რომ სწორედ ეს იყო რუსეთის რეალური პრეტექსტი, რომელიც საქართველოში გამოიყენა 2008-ში. დღეს ის სომხეთს პასუხობს, რომ მოაგვარეთ ურთიერთობები დიპლომატიურად. ანუ რუსეთი ასეთი სუსტი რეგიონს არ ახსოვს და ეს არის რისთვისაც აზერბაიჯანმა წლები ემზადა ფინანსურად გაძლიერდა, მატერიალურად გაძლიერდა, ეკონომიკურად, პოლიტიკურად გაძლიერდა, თავისი პარტნიორობა თურქეთთან კიდევ უფრო გააღრმავა, სამხედრო ურთიერთობების სხვა ეტაპზე აიყვანა, იმისთვის რომ როდესაც შესაძლებლობების ეს ფანჯარა დაუდგებოდა, მას თავისი სახელმწიფოებრივი ინტერესებისთვის ფაქტები შეექმნა, რაც შეიძლება სწრაფად. რასაკვირველია, საქართველო ამ ფორმატში პრაქტიკულად არანაირად არ განიხილება. უფრო მეტიც, საქართველოს პოზიციები, გარდა იმისა, რომ უსაფრთხოების კონტექსტში ჩვენც რასაკვირველია სიფრთხილე გმართებს, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველგან ჩვენს გარშემო ახლა ომია. თურქეთი იმდენად ძლიერდება, რომ მას თუ შეძლო ახლა აზერბაიჯანთან ურთიერთობისას მთლიანად მისი ახალი დერეფნები შეიქმნას ისე, რომ ჩვენ პრაქტიკულად ამ სტრატეგიულ პარტნიორობაში ფუნქცია დავკარგოთ, ეს იქნება სტრატეგიული თანამშრომლობა მხოლოდ ქაღალდზე. მაგრამ ჩვენ რეალური ბერკეტები აღარ გვექნება. ჩვენ შეიძლება დღეს ამ ბერკეტებს, ვთქვათ, თბილისი-ბაქო-ჯეიხანის კონტექსტში, შეიძლება დღეს ასე აქტიურად არ ვიყენებით, მაგრამ ეს იყო შენი ძალა, ეს იყო შენი რესურსი, ეს იყო შენი სახელმწიფოებრივი ინტერესი, რომელსაც გაატარებდი ყველა საჭირო ფორმატში. ახლა ჩვენ ეს ბერკეტებიც გვეცლება, ან რეალურად იმას რო დაუბრუნდეთ, საიდანაც თქვენ თქვენი კითხვა თავიდან დაიწყეთ, ჩვენ აი ამ დიდ უზარმაზარ გეოპოლიტიკურ თამაში, რომელიც ძალიან მოულოდნელად განვითარდა რუსულ-უკრაინული ომის პირობებში, ჩვენ ისტორიული შესაძლებლობები მოგვეცა ევროკავშირთან ურთიერთობაში და რეგიონში სტაბილურობის შესაქმნელად და ჩვენ ეხლა ვერსად ვერ მონაწილეობთ ჩვენ პრინციპში ყველგან თამაშგარევართ. ძალიან სამწუხარო. დიდი მადლობა.